გამარჯობა, გამოცვალე. გახსოვართ? როგორ რო? თქვენი დავიწყება შეიძლება ჩემო ლამაზებო? აი ხალხს ძალიან უყვარხართ. მართლა. და მოვედით. გავაცარნი თავი და შევოყვარე? კი, ძალიან უყვარხართ ხალხს. იცოცხლეთ მაყურებელს ძალიან უყვარხართ. ხო. და ეხლა საინტერესო კითხვა მაქვს, თუ რას ვერ იყიდით ფულით? ყველაფერს ვერ იყიდი ადამიანი ამ ქვეყანაზე ფულად. ვერა ხო, ეხლა ყველაფერს ვერ იყიდი. ესია სიყვარული. სიყვარული ისეთი გრძნობაა, რომ ახლა თქვენ თუ ყوارებიათ ვინმე ცხოვრებაში? კი, როგორ არა, კაცო, მაგრამ ეს იყო ცალმხრივი ჩემის მხრიდან და იმიდან არ მოდიოდა და ეს გაგრძელდა საკმაოდ დიდი ხანი, 10 წელიწადი და როგორი ჩაგრება ამ შემთხვევაში ადამიანი თავმოყარეობა გელახება პირველ რიგში. ხო, არა? და ნუ მაინც დაჩაგრულად გამოდიხარ და ეხლა ორმხრივი მე არ გამომისწია და ცალმხრივი რო ეგეთი ძლიერია რა, ორმხრივი რაღა იქნება. ორმხრივ ხო, ორმხრივი რას იზავს, აი რატო არა ხო? ესია გემოცვალე. მადლობა ძალიან დიდი, ბედნიერად. მოიცე, მოიცე. მოშო. ძალიან საყვარელია. ნუ, თქვენ როგორც გაგყოფთ ორივეს, წარბები გაქვთ თქვენ თუ არ ჩნები ორივეს. კი. მე ისევ ხედავ. მადლობა ძალიან დიდი. მომავალ შეხვედრამდე. მომავალ შეხვედრამდე. არ დამივიწყო. არა, არა. არ დამივიწყო. ძალიან დიდი მადლობა.